კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სტენლის კომპანიებში. Stanley არის ყველაზე სწრაფად მზარდი საპოხი ორგანიზაცია შუა აღმოსავლეთში და აზიაში, რომელიც განპირობებულია საიმედოობით, პროფესიონალიზმით, ხარისხითა და მომხმარებელთა კმაყოფილებით. Გამარჯობა, მე ვარ პარამჯიტ სინგი, სტენლის კომპანიების თავმჯდომარე. Stanley არის ინტეგრირებული საპოხი მასალების ორგანიზაცია. Ჩვენ ვართ ექსპერტები როგორც საპოხ მასალებში, ასევე ინჟინერიაში. Კეთილი იყოს თქვენი მობრძანება სტენლის ზეთების სამყაროში. Stanley's diversifikirebul biznes interesebshi shedis naftoproduktebis industriis biznes ganqopilebebi, romelits moitsavs Henkel's sapokhi masalebis industrias. Pirveli da meore ganqopileba ezgneba soplio klassis sapokhi masalebis tsarmoebas, kholo Henkel's saertashoriso industriuli tavisufali zona ezgneba sapokhi sabazisos zetebis importsa da eksports. Da bolos შპს Stanley Trading Dubai ორიენტირებულია საუკეთესო ხარისხის საპოხი მასალების მარკეტინგზე და გაყიდვებზე. Stanley's საპოხი მასალები წარმოებულია მსოფლიო კლასის ISO სერტიფიცირებულ ქარხნებში. უმაღლესი ხარისხის საბაზისო ზეთითა და დამატებით, მსოფლიოს საუკეთესო კომპანიებიდან. Იმისათვის, რათა მივიღოთ საუკეთესო შედეგი, პროდუქტმა უნდა გაიაროს მკაცრი ხარისხის კონტროლი ჯამური ხარისხის შესამოწმებლად. Ნედლეულის შემოწმება ხდება სამ სხვადასხვა ეტაპზე. Ფორმულირების განსაზღვრა შემრევ ქარხნებში, ხარისხის უწყვეტი შემოწმება და ჯამური ხარისხის შემოწმება შეფუთვის ეტაპზე. Საბოლოო პროდუქტის შემოწმება ხდება ყველა ნაბიჯზე, ოპტიმალური მუშაობისთვის. Stanley's პროდუქციის ექსპორტი ხდება აფრიკის, სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის, GCC-ს, DCT-ს და ლათინური ამერიკის 85 ქვეყანაში. Კომპანია Stanley-სთვის მნიშვნელოვანია გარემოზე ზრუნვა. Gvaqs msoplio klasis karkhana Kaimanis kunzulebze, romelic atsarmoebs pirveli da pirveli plus jgupis sabazisos zetebs. Stanley's aqs uzarmazari saqobi Ajmalchi da Sarjahis Saifis tavisupal industriul zonashi, romelshi arsebuli avzebis tevadobats aghtsevs 74000 metro tonas, rata moxdes mitsodebis jaqvis sheuferkhebloba. Stanley's sapokhi masalebi mzaddeba Arabta gaertianebul emiratebshi. Da chveni karkhana aris ISO 9001-is mier sertifitsirebuli. Aseve chveni produktsia aprobirebulia Mercedes-Benz-is, Volvo-s, Esma-s da sva mravali aghiarebuli kompaniebis mier. Chven vatsarmoebt produktsiis farto assortiments saavtomobilo industriistvis, sazghvao sapokhmasalebs, hidravlikur zetebs, mchrel zetebs da mravali klassis benzinisa da dizelis zravis zets. Ჩვენ მივესალმებით დაინტერესებულ ბიზნეს პარტნიორებს, რომლებიც შემოგვიერთდებიან, რათა ერთად შევძლოთ Stanley's საპოხი მასალების გლობალური ზრდა.